საქართველოს ღალატის ისტორია და ქვეყნის მტრობა თანამედროვე რეალობაში. გივი მიქანაძე მიმდინარე მოვლენების ანალიზის ასლევა სანიკიძის ნაშრომს იხსენებს მისი შეფასებით. 309 ქართულ სირცხულს ბედის ირონიით ისტორიკოსის პოლიტიკოსის შვილი გუბა სანიკიძე აგრძელებს საქართველოს საზიაროდ მოქმედ ყველა სხვა ოპოზიციონერთან ერთად. მართლაც არაფერი ახალი მზის ქვეშეთში და ჩვენი ბედრული ქვეყნის ისტორიაში. შიდა გამყიდველები, მოღალატეები, ამბიციითა და შურით დაბრმავებულები, ოღონდ საკუთარ ვნებას და ძალაუფლების წყურვილს გასაგანი მისცენ, აბსოლუტურად ყველაფერს კადრულობენ და არც მრავალტანჯული ქვეყნის სამშობლოს მომავალს დაგიდევენ. თუმცა სამშობლო რასახსენებელია მათთან, ეგეთი რამ არც არასდროს ქონიათ და არც ექნებათ. მათი მოდგმის ხალხს ექცნება არესმით. ახლაც ისევე როგორც არაერთხელ ისტორიაში, საკუთარი ქვეყნის ამოსაგდებად უცხოეთში დაძრწიან, იქაურ ფადიშაჰებს ფეხქვეშ უვარდებიან და ყოველგვარი მანქანებით რისხვის მოწევას ცდილობენ. ჯერ დაბეზღებით დაიწყეს, თვალთმაქცობითა და ჩაწვეთებით, ეხლა სააშკარაოზე გამოხოხდნენ და ღიად გახვირიან, გვიშველეთ, დაგვიპყარით, თორემ დავიქეცითო. რაღონეს აღარ მიმართავენ, ოღონდ სანქციები დაუწესდეს ქვეყანას. ქვეყანა, რომელიც სუვერენიტეტისთვის იბრძვის, დამოუკიდებლობისთვის იბრძვის, თვითმყოფადობისა და გადარჩენისთვის იბრძვის, ისევ და ისევ საკუთარი ქვეყნის შიდა მტრების გასანადგურებელი ხდება, თუმცა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ეს არ ახალია. ამ ტიპის ხალხს, როგორებიც ადრეც იყვნენ და ახლაც არიან, ქვეყნის სუვერენიტეტი და დამოუკიდებლობა წარმოუდგენლად მიაჩნიათ. ამიტომ ვერაფრით გაუგიათ, რას ნიშნავს სუვერენიტეტისთვის ბრძოლა. მუდამ გვიგიჟინებენ, რომ ამ გზით მაინც და მაინც რუსეთის მონობისკენ მივდივართ, რადგან უპატრონოდ ყოფნა ვერ წარმოუდგენიათ. დამოუკიდებლობის ნაცვლად დასავლეთის მონობას გვთავაზობენ და ამით ძალიან ამაყობენ. ყველაზე გულდასაწყვეტი კი ის არის, რომ პროტესტის ავანგარდში მყოფი ახალგაზრდებისთვისაც უმძიმესი მაგალითის მიმცემები არიან. გულწრფელ მომავალ თაობას აჯერებენ, რომ აუცილებელია ყავდეს პატრონი და ბატონი, ხოლო ასევე აუცილებელია, რომ ეს ბატონი მაინც და მაინც დასავლეთში იყოს. სხვაგვარად, ჩვენი ქვეყნის არსებობა ვერ წარმოუდგენიათ და თავისუფლებისთვის ბრძოლის ნაცვლად მონობისთვის ბრძოლას აიძულებენ. მაგრამ იცით რა არის ახალი? იცით, ვინ დგას ამ მოღალატეთა რიგებში წინახაზზე? ვინაა საკუთარი ვნებებით დაბრმავებული ერთ-ერთი მთავარი მოღალატე, გაკოტრებული და უდიდესი ძალისხვევით ძლივს დამარცხებული მიხელ სააკაშვილის კალთას გამობული გუბა სანიკიძე, არაკაც კაცთ ყოფილი, რომელსაც აღარც წარსული ახსოვს, აღარც მამა და აღარც მისი დავიწყებული წიგნები, კაცმა რომ არ იცის, სად შეჩურთა. დავითის მიერ დამარცხებული ლიპარით ბაღვაშის ფეხისწმენდა რომ აირჩია ამ სიბერეში, სწორედ ამგაც და მისი სახით, მთელ მოღალატე, რენეგატ ოპოზიციას უნდა გავახსენოთ ის ტრადიციული ხაზი, რომლის ღირსეული გამგრძელებლებიც არიან დღეს. რომელი ხაზი იკითხავთ? ვახტანგ გორგასლისთვის ჯაჭვის პერანგში ისრის მსროლელის, აშოტ კურაპალატის საკურთხეველთან დამკვლელთა, კახეთში თურქთა შემომყვანი აღსართანისა და დავითის მოღალატე ძაგანისა, ლიპარიტისა, ასათისა, ივანე პეტრიწონელის მდევნელთა, შალვა ახალციხელის ბრძოლაში მარტოდ მიმტოვებელთა, ყორღანაშვილის, ბერბიჯაშვილის, სერგო ორჯონიკიძის და მრავალი სხვა. მოღალატეები ჩვენს ქვეყანას ყველა დრო შეყავდა, მაგრამ ასეთი მრავალრიცხოვანი მოღალატე ისტორიას არ ახსოვს. რაღაც განსაკუთრებულ ეპოქაში ვართ და განსაკუთრებული მისია გვაკისრია. 309 ქართული სირცხვილი, რომელიც აღწერა და შეაჯამა მამამ ლევან სანიკიძემ, ბედის ირონიით გამგრძელებელი და 310 მოქმედი პირის შვილი, გუბაზი გახდა კოლექტიურ გუბაზებთან ერთად.